არქიტექტურა ეს არის ფუნქციონალიზმის, ესთეტიკის და ხასიათის ერთობლიობა, რომელიც ჰარმონიაში მოდის გარემოსთან და ბუნებრივ ლანდშაფტთან. კრწანისი რესორტ რეზიდენსის შექმნის იდეაც სწორედ მაშინ გაჩნდა, როდესაც აღმოვაჩინეთ, რომ თბილისში არ არსებობდა ისეთი საცხოვრებელი კომპლექსი, სადაც უსაფრთხო, მშვიდი, ჯანსაღი და ჰარმონიული გარემოს უზრუნველყოფა იყო შესაძლებელი. ჩვენმა გუნდმა კი მიზნად დაისახა, რომ შეგვექმნა ისეთი ადგილი, სადაც კომფორტი, სიმშვიდე და ბუნებრივი სილამაზე ერთად მოიყრიდა თავს. თბილისის მჭიდრო და ხმაურიანი განაშენიანებისგან განსხვავებით კი სწორედ ჩვენი სამომავლო კომპლექსი უპასუხებდა ამ მოცემულობას თავისი ბუნებრივად მდიდარი ლანდშაფტით, სუფთა ჰაერითა და მშვიდი გარემოთი. ჩვენი პროექტი უნიკალურია თავისი კონცეფციით და თითოეული დეტალის გათვალისწინებით, რომელიც ხელს უწყობს ჯანმრთელი და ჰარმონიული ცხოვრების წესს. აქ თითოეულ შენობას და ობიექტს აქვს ფუნქციური დატვირთვა, რომელიც ადამიანების საჭიროებაზეა მორგებული და ამასთანავე ბუნებრივი გარემოს თავისებურება სრულად არის შენარჩუნებული. კრწანისი რესორტ რეზიდენსი არის პირველი რესორტული ტიპის კომპლექსი, სადაც ყველაფერი ერთ სივრცეშია გაერთიანებული. ეს არის პროექტი, სადაც მაცხოვრებლებს არ უწევთ ტერიტორიიდან გასვლა, რადგან კომპლექსი სრულად პასუხობს მათ სურვილებს. პროექტში გათვალისწინებულია ისეთი ინფრასტრუქტურა, რომელიც არსად არ მეორდება, მაგალითისთვის ქვიშის აუზი ზღვის ტალღების იმიტაციით, რომელიც არის ინოვაცია, რადგან მსგავს ვერც ერთ პროექტში ვერ შეხვდებით. მხოლოდ ჩვენ მაცხოვრებლებს აქვთ ამ აუზით სარგებლობის შესაძლებლობა, რაც ვფიქრობ აუცილებლად აღსანიშნია. ჩვენი გუნდის მიზანია შევქმნათ განსაკუთრებული პროექტი, რომელიც შემდგომში იქცევა რეალობად. სწორედ ასეთი პროექტია კრწანისი რესორტ რეზიდენსი, რომელსაც ბაზარზე ანალოგი არ გააჩნია. ყველანაირ კრიტერიუმს აკმაყოფილებს, როგორიცაა ხარისხიანი მშენებლობა და ინოვაციური ინფრასტრუქტურა. სწორედ აქედან გამომდინარე, პროექტს შეგვიძლია ვუწოდოთ უნიკალური. არქიტექტორის მთავარი ინსპირაციაა შექმნას ისეთი სივრცეები, რომლებიც ხელს შეუწყობს ადამიანებს შორის ურთიერთობის გამყარებას და ისეთი გარემოს შექმნა, სადაც შენობები და ბუნება იქნება ჰარმონიაში. სწორედ ამ შთაგონებით შეიქმნა კრწანისი რესორტ რეზიდენსი.